რა მანძილზე შეუძლია ფრენაო, რაც ხშირად მისვამენ კითხვებს, ეს არის დრონი, რომელთაც შეგიძლია პირობითად და იდეაში გაცდე ჰორიზონტსაც, ანუ ჰორიზონტს რო გადასცდები, რადიოსიგნალები ერთმანეთთან აღარ იკვეთება და აი აქ ხდება, ასე ვთქვათ, გათიშვა. სათვალედ ამოვიწყდა უფრო ჭკვიანი რო ჩანდე. ჰორიზონტს რო გადაცდება უკვე დრონი, ხო, აღარ არის პირდაპირ რადიო კავშირი, ანუ ერთმანეთს ვერ ხედავს რადიო გადამცემი და რადიო მიმღები და შესაბამისად იქ წყდება კავშირი. ეს შეუძლია ამ დრონსაც, იმიტომ რომ 400 მილივატიანი ვიდეო გადაცემა აქვს და IRS პულტის გადაცემა. ეს საკმარისი არის, რომ ასეთი ფრენა განახორციელო. თუმცა არის პრობლემა, რომ რეალობაში ეს გუზგუდავს ბატარეა. მე კი შემიძლია რომ ბევრი გამოცვალო უსასრულოდ ვიფრინო, მაგრამ ახლოში რა, 500 მეტრი 100 კილომეტრის მანძილზე. გავა ეს თავისუფლად კილომეტრზე და უკანაც შეიძლება დაგიბრუნდეთ. არ ვიცი ახლა ბატარეა თუ ეყოფა, გააჩნია დიდ ბატარეას თუ დააყენებთ ეყოფა სავარაუდოდ, მაგრამ ვიყოთ უფრო რეალისტები და ვიყოთ სერიოზულები და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგ შემთხვევაში 500 მეტრი 1 კილომეტრი არის ნორმალური ჩემი აზრით, რომ შეგიძლია ამ დროინით იფრინო